მადლობთ, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, მხარდაჭერისთვის და კახური სითბოსთვის. როგორც აღინიშნა ჩემი ოჯახის ნაწილი, დიდი ბაბუა იყო კალაურიდან და იყო ღვდელი კალაურის ერთ პატარა ეკლესიაში, რომლის რესტავრაციაზე ჩემმა ძმამ დაიწყო მუშაობა რამდენიმე წლის წინ საფრანგეთში პოპ ქართულ სათვისტომოსთან ერთად. ეხლა ხან უკვე ძეგლთა დაცვის სააგენტო აგრძელებს ამ რესტავრაციას და მე ცოტა ხნის წინ ჩამოსული ვიყავი იქ, მაგრამ ბოლომდე ვერ გავედი იმ გზაზე და მე მგონი გზაც გასაკეთებელია, რომ მივახციოთ იმ ლამაზ ეკლესიამდე. ასე რომ მე ვარ თქვენი ერთი და მოვდივარ თქვენთან სწორედ ამ ჩემი, რაცაც სხვაგან ეძახიან, კახური ხასიათი, სიჯიუტე. და სიჯიუტე საჭირო არის ამ საქმეში და ამ გზაზე, რომელსაც შეუდექი მე. იმიტომ თუ არა ჯიუტი, ალბათ დიდი ხანია უკვე შევჩერდებოდი სადღაც მანამდე. თუ არა სიჯიუტე, ალბათ უფრო მეტად იმოქმედებდა ჩემზე ეს რაღაც დღევანდელი ორომტრიალი აგრესია, ლამზღვა, გინება. მაგრამ ჯიუტი ვარ და ამიტომ ვიცი, რომ გზას აქვს ბოლო და იმ ბოლოსკენ რომ მიდიხარ, ეს რაღაცა ხიჭა პაჭუები, არ უნდა მიაქციო ყურადღება ამათ. ორი კაცი აქეთ, სამი კაცი იქით, ხშირად არ არიან ადგილობრივები, იმიტომ ადგილობრივმა მერე მხო უნდა გააგრძელოს ცხოვრება იმ ადგილს, სადაც ის არის და სადაც ცნობენ, და ამიტომ ჩამოდიან სხვადასხვა ადგილებიდან ეს ადამიანები, რომლებიც თქვენ უფრო ნერვებს გიშლიან ალბათ ვიდრე მე, იმიტომ მე უკვე ვარ მზად ამისთვის და აღარ მაკვირვებენ ესენი. მაგრამ ეს რთული კამპანია, რთული არის ჩემთვის კი, არა კიდევ ერთხელ რთული არის, იმიტომ რომ ამ კამპანიას შემოაქვს საზოგადოებაში ისეთი აგრესია, რომელიც ნამდვილად ამ ქვეყანას აღარ ჭირდება. და მე მქონდა, რომ დავიწყე ეს კამპანია, ძალიან დიდი იმედი მქონდა და ეს იყო ჩემი პირველი გზავნილი, რომ პირველად საქართველოში, და ეს სიტყვები ძალიან არ მიყვარს, მაგრამ პირველად ამ თანამედროვე ყოველ შემთხვევაში საქართველოში ჩვენ გვექნებოდა, მე რასაც ვეძახი, ევროპული სტილის კამპანია. იქნებოდა ბევრად უფრო დახვეწილი, რაც არ ნიშნავს, რომ დაპირისპირება არა, მაგრამ უფრო დახვეწილი და უფრო თემებზე მიმართული. ანუ ჩვენ იმისთვის, რომ თქვენ ვინც უნდა ხვალ აირჩიოთ პრეზიდენტი, ამ ახალი ფუნქციის პრეზიდენტი, ჯერ ერთი გაიგოთ, რა ფუნქციების მატარებელი იქნება ეს ახალი პრეზიდენტი და მეორე გაიგოთ, რა, ვინ რას აპირებს, როგორი იქნება, და ამ თემებზე უნდა ყოფილიყო ჭედილი და არა ერთმანეთის კი არა, ერთის და ყველანი ერთად ერთის წინააღმდეგ რაღაცა ძახილების. რაც არ გვაძლევს საშუალებას, არ აძლევს საზოგადოებას საშუალებას, რომ გაერკვიოს ბოლომდე ვინ ვინ არის და რა უნდა იყოს ხვალინდელი პრეზიდენტი. და მე მინდა ამ თემებზე გელაპარაკოთ და არა სხვებზე. მე არც ერთხელ ამ რამდენიმე კვირაში, რაც დაწყებული არის აქტიური კამპანია, არავისზე არაფერი არ მითქვამს და არც ვაპირებ, რომ დღეს დავიწყო, იმიტომ ბევრი სალაპარაკო სხვათაშორის არც არის. მე მინდა გელაპარაკოთ იმ პრეზიდენტზე, რომელიც თქვენ მოგევლინებათ 28 ოქტომბრის მერე, როცა არჩევანი გაკეთებული იქნება, და მე როგორ ვხედავ ამ პრეზიდენტს. ეს პრეზიდენტი იქნება მასთან ერთად, როცა ის დადებს ფიცს, და ძალიან მჯერა, რომ მე ვიქნები ის პრეზიდენტი, რომელიც დადებს ფიცს, იმ დღესვე შევაძალაში ახალი კონსტიტუცია. ეს ახალი კონსტიტუცია ბევრს ნიშნავს. მართლაც გადადის ქვეყანა თავის ახალ ფორმატში 21 საუკუნისი. და ეს პრეზიდენტი, რომელზედაც მავანი ამბობენ, რომ არავითარი ფუნქცია არ ექნება, იქნება სუსტი, იქნება მართული, იქნება ის და ეს, მაშინ რატომ არის ამდენი კანდიდატი, მე შეგეკითხებით,
თუ მართლაც არაფერს არ წარმოადგენს პრეზიდენტი. მაგრამ მე, რადგან წაკითხული მაქვს კონსტიტუცია და თქვენს ყველას მოგიწოდებთ, რომ წაიკითხოთ, ეს არის თქვენი კონსტიტუცია და თქვენი მთავარი დამცველი დოკუმენტი და ამიტომ ყველამ უნდა იცოდეთ და კიდევ უფრო მიმართა მე ახალგაზრდებს. ეს არის თქვენი სამომავლო კონსტიტუცია და ამიტომ ყველანი დაინტერესდით და წაიკითხეთ და მე ამ კონსტიტუციის გარანტი და დამცველი ვიქნები. ასე რომ თქვენ თუ გეცოდინებათ რა წერია კონსტიტუციაში, გეცოდინებათ თუ მე რისთვის ვარ და რა შევძლებ. ძალიან ბევრი ახალი უფლებები არის ჩაწერილი ამ კონსტიტუციაში, რაც ადრე არ იყო, იმიტომ რომ სოფლიო იცვლება და ძალიან ბევრი ახალი თემა, პრიორიტეტი შემოსული არის. აქ არის უფლებები ბავშვების, ქალების, კულტურის, კულტურულ მემკვიდრეობის უფლება არის შემოტანილი კონსტიტუციაში, გარემო დაცვა, ჯანმრთელი ცხოვრება, ჯანდაცვა ყველა თავისი ფორმით. ეს ყველა თემები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებისთვის, რის გარეშეც არ ვითარდება საზოგადოება და ქვეყანა. ყველა ეს თემები ჩაწერილი არის კონსტიტუციაში და მე ვიქნები ყოველივე ამ თემის, ყოველივე ამ ჯგუფის, რომელიც ნახსენები არის, პრეზიდენტი და დამცველი. და ამისთვის მე ვიქნები ძალიან ახლოს თქვენთან. ასევე ბევრი საუბარი არის და ამაზე მიდის გაუთავებელი ჟურნალისტების კითხვები, რომ რომელ სასახლეში ჩაჯდებით და რომელ სავარძელში. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე ეს არჩევანი გავაკეთე და უკვე ვთქვი რომელ სასახლეში ვიქნები, მაგრამ რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ იმ სავარძლიდან ადგეს პრეზიდენტი და გამოვიდეს საზოგადოებაში. და გამოსვლა ნიშნავს არამხოლოდ უცხოეთში სიარულს, რასაც გავაკეთებ მეც, როგორ არა, რადგან ერთ-ერთი პრეზიდენტის მთავარი დანიშნულება არის, რომ იყოს ამ ქვეყნის წარმომადგენელი საზღვარგარეთ. მაგრამ მე ამას არ გავაკეთებ იმისთვის, რომ ჭირდება, რომ მოვიარო მსოფლიო. მოვლილი მაქვს დაახლოებით 93 ქვეყანა, თუ არ ვცდები, მაგრამ დათვლა ძალიან რთული არის. და ამიტომ ეს ჩემთვის აღარ მაინტერესებს, მაგრამ მაინტერესებს, რომ ვიყო იქ, სადაც საჭირო იქნება ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. რომ გავიტანო იქა ქვეყნის სურათი, ქვეყნის კულტურა, ქვეყნის იდენტობა და გავაგებინოთ მსოფლიოს ერთად, რომ ეს კულტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ კულტურა არის მატარებელი ყველა იმ ფასეულობების, რომლითაც მოდიოდა საქართველოს საუკუნეების მანძილზე. და ეს საფასეულობები სწორედ ის არის, რისიც ყურვილიც არსებობს დღეს მთელ მსოფლიოში. და ეს მე კარგად ვიცი, რადგან ცხოვრობდი ძალიან ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში, ევროპაშიც და დიდხანს ამერიკაშიც, და ვიცი თუ რამდენად აკლია დღევანდელ ნაწილს იმ მსოფლიოსი, რომელიც დღეს მატერიალურად არის უკვე დაკმაყოფილებული, ასე ვთქვათ, იმათ ეს ნაწილი სულიერი ძალიან აკლიათ. და საქართველო არის ამის მომტანი. და ამიტომ არის, რომ ჩამოდიან ამ ქვეყანაში, ჩამოდიან მართალია ღვინის გამო, ჩამოდიან იმიტომ, რომ ბუნება არის არაჩვეულებრივი, ჩამოდიან იმიტომ, რომ ძეგლები ყავს ისეთი სიმდიდრის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრი ვართ აქაც, მაგრამ ჩამოდიან იმ ფასეულობების გამო, იმ სულიერების გამო, იმ სითბოს გამო, რაც იმის მიუხედავად, რაც ზედაპირზე ტივტივებს ეს რაღაცა დაპირისპირება, შიგნით ხო არის ქართველი მატარებელი ამ სითბოსი და ამ ადამიანური ყველა ფასეულობების. ამისთვის მოდიან და ეს უნდა იქაც ვაჩვენოთ და ჩავიტანოთ. ამიტომ გავალ გარეთ. მაგრამ მე მხოლოდ გარეთ არ გავალ, ასევე გამოვალ ქვეყანაში, ჩამოვალ თქვენთან. იმიტომ რომ პრეზიდენტი უნდა იყოს ასევე რეგიონების პრეზიდენტი. უნდა ჩავიდეს რეგიონში, რომ იქ ადგილზე გაეცნოს რეალობას, როგორი არის აქ. მე აქ ვარ ჩამოსული შეიძლება ბევრად უფრო ხშირად, ვიდრე სხვა რეგიონებში საქართველოსი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ვიცი კარგად. თუ რამდენიმე დღე არ გაჩერდი, თუ არ მოусმინე ხალხს და მე დამერწმუნეთ ერთ რამეში, ვიქნები მსმენელი პრეზიდენტი.
იმიტომ რომ ვარ ასეთი ვარქალი და ქალები უფრო კარგად უსმენენ, მე მგონი, მაგრამ მე მიყვარს მოსმენა და აუცილებელი არის ეს მოსმენა იმისთვის, რომ კარგად გაიგო, ბოლომდე გაიგო, რა არის კიდევ გასაკეთებელი. ეხლა იყო ლაპარაკი იმაზე, თუ რამდენი რამ გაკეთდა უკვე და მართლაც არაჩვეულებრივად განვითარდა ეს რეგიონი, განვითარდა ეს მეღვინეობა, რომელიც ეს არის, მე ვიტყოდი, მთელი საქართველოს მაგალითი ის, რაც მოხდა ამ კუთხით. მაგრამ არასაკმარისი, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ კიდევ მეტი არის საჭირო იმისთვის, რომ ამ ქვეყანამ დაიჭიროს ის ადგილი მსოფლიოში, რომელიც მას ნამდვილად ეკუთვნის. ჩვენ ვართ მდიდარი ქვეყანა. ჩვენ ვართ რაღაცა, ჩემთვის ვიტყოდი, რაღაც გაუგებარ დეპრესიაში ზოგჯერ, როცა ჩვენ თავს უყურებთ და ჩვენი თავის არ გჯერა. გავხედოთ გარეთ, მსოფლიოს შევხედოთ და დავინახოთ, რომ 80% ქვეყნების ბევრად ცუდად ცხოვრობს ვიდრე საქართველო. და ჩვენ გვაქვს კიდევ უზარმაზარი პოტენციალი, რომელიც არ არის ჯერ განვითარებული არანაირად. მეღვინეობაში კი, ბატონო, დავიწყეთ და არაუშავს და გავიტანეთ და გწნობენ უკვე და იციან და საქართველო გამოჩნდა ღვინის რუკაზე ძალიან ძლიერად. და თქვენც ამისი შედეგები უკვე დაინახეთ. მაგრამ რამდენი სხვა რამე შეგვიძლია? ბევრი კუთხით, მე ბევრ ადგილას ვლაპარაკობ სწორედ იმ ნაწილზე, რომელიც ჯერ არ არის არანაირად განვითარებული და ძალიან მიხარია აქ რომ მოვისმინე, რომ ახტალაზე ეხლა თავდება ამისი აღდგენის სამუშაოები. იმიტომ რომ ჩვენ ამ კუთხით ბალნეოთერაპია, კურორტები, წყლები, გვაქვს ისეთი სიმდიდრე ამ ქვეყანაში, რომლის მიმართ არის ძალიან დიდი მოთხოვნა საერთოდ მსოფლიოში. იმიტომ დღეს ჯამრთელობა არის ის, რაზედაც ყველა არის მიმართული და მზად არიან ძალიან ბევრ ქვეყნებში. პირველ რიგში მესამეთაობა, პენსიონერები, რომელსაც აქვთ უფრო კარგი შემოსავალი ვიდრე დღეს ჩვენ ამ ქვეყანაში, და ისინი დადიან და ეძებენ ქვეყნებში, სად არის სარეაბილიტაციო ცენტრები, სად არის გამაჯანსაღებელი ცენტრები. და ჩვენ ამ ყველაფრისთვის ვართ არაჩვეულებრივი ქვეყანა და არ დავივიწყოთ, რომ ვართ მედეას აკვანი, მედეას ქვეყანა და მედიცინის ანუ ქვეყანა. და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა შევკრათ ერთ სტრატეგიაში, როგორც შეიქმნა ღვინის განვითარების სტრატეგია და შედეგი მოიტანა. ასევე ამ კუთხით ამაზე უნდა დავიწყოთ მუშაობა და ძალიან ბევრ რესურსების მობილიზაცია მოხდება და ძალიან ბევრი დასაქმება ადგილზე, იმიტომ პრაქტიკულად არ არის ადგილი ქვეყანაში, სადაც არ არის ამ ტიპის რესურსები, რომელიც შეიძლება გამოიყენებული იყოს, აღდგენილი იყოს. ასევე ტურიზმი, მაგრამ ტურიზმზე რო საუბრობთ, ხშირად ვსაუბრობთ იმ ტურიზმზე, რომელიც რაოდენობით შემოდის და რომელიც საკმაოდ დღევანდელ მსოფლიოში ითვლება, რომ ამას უნდა სიფრთხილე. იმიტომ რომ მომტანი არის რესურსები, ცხადი არის, იხსნება სასტუმროები, რესტორნები. მაგრამ ეს არის ტურიზმი, რომელსაც შეუძლია ასე მოიტანოს ზიანი ინფრასტრუქტურების და სხვადასხვა ფორმის. ჩვენ გვჭირდება განვითარება სხვადასხვა სახეობის ტურიზმის. მეღვინეობა უკვე არის ერთი და ვხედავთ ამ ღვინის გზებს და ეს არის ძალიან საინტერესო განვითარება. ასევე ჩვენ შეგვიძლია ისტორიული ძეგლების ტურიზმის განვითარება, არქეოლოგიის, რომელიც ამ რეგიონში ასევე და ყველგან საქართველოში პრაქტიკულად არ არის რეგიონი, სადაც ამ კუთხით სიმდიდრე არ არსებობს. და კიდევ შეგვიძლია განვავითაროთ ძალიან საინტერესოთ ის რელიგიური ტურიზმი, ანუ მომლოცველების გზები, წმინდა ნინოს გზა შემოსვლის საქართველოში, რომელიც გადის შემდგომ კახეთზე. და ძალიან ბევრი არ მიმართულებით ახალი მოსაზრებები. ჩვენ უნდა ამაზე ერთად ვიფიქროთ. მე მინდა ვიყო პრეზიდენტი, რომელიც შეიტანს ხელისუფლებაში, მართველ გუნდში ახალი აზრებს, ახალი ინიციატივებს. ინიციატივების გენერატორი იქნება ახალგაზრდებთან ერთად და არა მხოლოდ ახალგაზრდებთან, იმიტომ რომ მე რაც ამ ქვეყანაში პოლიტიკაში ვარ, ვიცი რომ პრაქტიკულად არ არსებობს ადამიანი ქართველი, რომელსაც არ აქვს თავისი მოსაზრება,
თუ როგორ უნდა გამვითარდეს ის თუ ეს ადგილი, ის თუ ეს დარგი. ძალიან ბევრი გვიფიქრია ყველას საქართველოზე და მის მომავალზე. და ეს მოსაზრებები უნდა სადღაც მოგროვდეს და სადღაც იყოს გამოყენებული კარგი გაგებით. და მე ვიქნები მართლაც ეს შუამავალი თქვენი მოსაზრებების ან თქვენი კრიტიკის გააჩნია სად და როგორ. და მთავრობის შორის, პარლამენტის შორის, იქ უკვე კარგად ვიცნობ, როგორ უნდა მუშაობა პარლამენტთან. მყავს იქ ჩემი მეგობრები, მყავს იქ ისინი, ვინც დღეს მე მხარს მიჭერენ და რომლებთანაც მე შევძლებ ხვალ თანამშრომლობას, ყველა კუთხით თანამშრომლობას, იმიტომ რომ სხვა გზა საქმის კეთების არ არსებობს. დაპირისპირებაში არის მხოლოდ ნულოვანი შედეგი. სამაგიეროდ თანამშრომლობაში, რომელიც არ ნიშნავს, რომ შენ განსხვავებულ აზრს არ იტყვი, კრიტიკას არ გამოთქვამ, არ იქნები დამოუკიდებელი და რაღაცაზე თუ ეს მიდის იმ წითელ ხაზებზე, იმ პრინციპებზე, არ იტყვი, რომ არა, ეს მიუღებელია. ეს არის თანამშრომლობა, მაგრამ თანამშრომლობა, რომელიც არ არის დესტრუქციული და არის საქმეზე ორიენტირებული. ლაპარაკი იყო ბევრი წინაპრებზე და ნიკო ნიკოლაძეზე. ერთი მაგალითი რაც არის და მე ვთვლი, რომ ეს წინაპრები არის ძალიან ღირებული ჩემთვის, მაგრამ არანაირ ზედმეტ უფლებას მე არ მაძლევს და არ მანიჭებს, გარდა ის, რომ ვარ რაღაცნაირად ვალდებული, რომ ის მაგალითები გავაგრძელო. და ერთი მაგალითი თუ სხვა არაფერი იყო ნიკო ნიკოლაძეს, რომ ის იყო მთლიანად საქმეზე ორიენტირებული. მისი თეორიული თუ იდეოლოგიური ნაწერები ბევრად ნაკლებად მოიპოვება. საქმე, საქმე და საქმე და სხვათა შორის დარჩა ამ ქვეყანას ძალიან ბევრი გაკეთებული საქმე, რომელიც ახლა არ ჩამოვწერ ნამდვილად, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არის ეს პრაქტიკული მიდგომა, რომელიც უნდა იყოს ახალი პრეზიდენტის მისი ერთ-ერთი დამახასიათებელი. იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში შემოვიტანოთ ის საქმიანი განწყობა, ეს საქმე, რომელიც დააბრუნებს ჩვენ გამწასული თანამემამულეებს უცხოეთში. იმათ ეს უნდათ, რომ ეს ქვეყანა გახდეს საქმიანი, რომ თავიანთი ადგილი აქ მოიპოვონ. და ჩვენ უნდა აქ ისეთი გარემო შევქნათ, სადაც მართლაც ისინი შეძლებენ დაბრუნებას. ეს გზა დაწყებული არის, დავიწყეთ იმითი, რომ დაუბრუნეთ მათ საშუალება, რომ საქართველოს მოქალაქეობა აღიდგინონ, და ეს არის დღეს უკვე შესაძლებელი. არ არის საჭირო, რომ დაელოდონ მთლიან კონსტიტუციის ძალაში შესვლას, უკვე არის ეს ნაწილი შესული ძალაში და კანონიც არის მიღებული. ეს მოხდა პარლამენტში ეხლა და ამით შეიძლება თქვენ შეგიძლიათ შეატყობინოთ თქვენ ახლობლებს, ვინც ცხოვრობენ საზღვარგარეთ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ყავთ ასეთები, რომ უკვე შეუძლიათ მიმართონ განცხადებით საკონსულო იქნება თუ აქ იუსტიციის სახლს და მოითხოვონ აღდგენა საქართველოს მოქალაქეობის. და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ, ჩვენ არ აგვაქვს უფლება, რომ დავკარგოთ საქართველოს მოქალაქეები, სადაც არ უნდა ცხოვრობდნენ. ისინი არიან ჩვენი რეალური ადამიანური რესურსი, ჩვენი ელჩები, ჩვენი დამხმარეები. ძალიან ბევრ ოჯახებს ეხმარებიან გარედან და ისინი არიან ჩვენი ქვეყნის ერთი ძლიერი ნაწილი. და ჩვენ ეს ქვეყანა უნდა ავაშენოთ ერთად. თქვენ და მე, ვინც გარეთ არის და მე და მე ვიქნები ყველასი პრეზიდენტი, თქვენი, მათი, ყველა მთელი იმ ნაწილის საზოგადოების, რომელიც ხვალ მე არ ამირჩევს და სხვას მიცემს ხმას. მაგრამ უნდათ თუ არ უნდათ, მე ვიქნები მათი პრეზიდენტი ასევე. და ბოლოს მინდა მოგიწოდოთ, რაც არის ჩემი ლოზუნგი, რომ ერთად საქართველოსთვის და 28 ოქტომბერს გელოდებით და თქვენი იმედი მაქვს.